დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. ჩამოვიდა! Როგორც იქნა ჩამოვიდა! Დედა რავადერეკა ოცნება. Миша, ара, кацо! Гахария шарнис анализис пасхохи ჩამოვიდა! Ვერ მაჯობებს, ნიკანორი, მელია. Мере ра, რომის კიდო, მეგრელია. Гахария скварпалия, скварпало. Кен партияში რომ მოხდეს ადამიანი. Имис гарда ро вашадзе уна იყოს კიდე რა კრიტერიუმაც უნდა აყოფილებდეს. Ишев тош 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 пип сел дас ксос давиц ვერ განახა ვერას დროს. დაგეძაბა იოგები, აირჩიე გიორგები. ბიჭებს გაუმარჯოს. და კიდე მესამე ძალას. ლელონ ზუსტად იცის რა ჭირდება ყურისძირის მოსახლეობას. ყურისძირი გახდება საუკეთესო ქალაქი. ჩიტავის რა უნდა შემოფარო. ნახეთ დღეს 22 საათზე ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.